დასავლეთ წერტილები მოწყობილია დემო ჯგუფი გზაში ქვედანაყოფი განახორციელებს სათვალთვალო საკუშაკოებს და განახორციელებს რაიონის დაკავება ასეულები დათავსდებიან თამოყურის რაიონებში მიიღებენ ბოლო 12 საათის განმავლობაში სადაზვერო ასეულმა დაიკავოს თავმოყრის რაიონი 50 აღმოსავლეთ ოპერატიული დაჯგუფების штаბიდან შემოყალიბდა სწავლების штаბი, რომელიც ახორციელებს უშუალოდ ქვედანაყოფების მართვას სწავლების პერიოდში. სწავლების ხანგრძლივობა იქნება 19 აგვისტოდან 25 აგვისტოს ჩათვლით და 25 აგვისტოს დამთავრდება. იორი 2013 არის საშტაბო სამეთაურო სწავლება პირადი შემადგენლობის მიზნით. სწავლებაში ჩართული არის პირველი ქვეითი ბრიგადა, მეხუთე ქვეითი ბრიგადა, მეოთხე ქვეითი ბრიგადა. დღევანდელ დღეს მიმდინარეობს ასეული ბრიგადის შტაბისა და ასეულის მეთაურის მიერ საბრძოლო ბრძანების გამოცემა.